საიმპერატორო სისტემა თავად 80-იან წლებში ბასკურ ენაზე გააქტიურებული, გაძლიერებული და გახშირებული ბეჭდით აღინიშნება. დებატი ლიტერატურის ავტონომიურ ბუნებასა და კომპრომისულ ბუნებას შორის მიმდინარეობდა განსხვავებული თანმიმდევრული ესთეტური ელემენტების განვითარებით, რომლებიც ჰეგემონიას, ანუ პირატეს პოზიციის დამკვიდრებას ისახავდნენ მიზნად. არის ასეთი ცნება ამ პერიოდის ლიტერატურაში, როგორც გახლავთ კალამი და მიწა. რას ნიშნავს ახლა ეს ცნებები? კალამი აღნიშნავს ლიტერატურის ავტონომიას და ახალი ესთეტური სივრცეების ძებნას იმისთვის, რომ მოხდეს ესთეტური განახლება. მიწა ავლენს უშუალობის სიყვარულს, რომელიც ზოგჯერ არ წყვეტს კავშირს გარე სამყაროსთან, მაგრამ ქსავნილში უპირატესად ერთიანობის მაძიებელი მაინც უფრო გადახრილია ერთიანობისკენ. ეს ერთიანობა გამოგვეწ უშუალობას და განსხვავებულებას სხვა მახასიათებლებთან მიმართებაში, ვთქვათ, ბრძოლას პერიოდში დამკვიდრებული სოციალური სისტემის წინააღმდეგ. აღნიშნული ეპოქის, ანუ 80-იანთა ეპოქის პოეზია უერთდება ამ ბრძოლას ჰეგემონიისთვის, თუ ეპოქის დასაწყისში სოციალური პოეზიისგან დაშორებამ ხელი შეუწყო ავანგარდული ფესვების მქონე და მახასიათებლების მქონე ლიტერატურის განვითარებას, მოგვიანებით ექსპერიმენტული აღმოცენდა, ხოლო კიდევ უფრო მოგვიანებით, განსაკუთრებით სარიონანდიას შრომების თეორიული დამუშავება, რაც მოახდინეს მეცნიერებმა, ამის შემდეგ მოხდა უკვე ახალი პოეზიის შექმნა, რომელიც მარქსისტულ თეორიასთან ხელოვნების ნიმუშის შესახებ იყო კარკულოზილად ახლოს, ანუ სარტრეს საფუძველზე და რადიკალური ნაციონალური პოსტულატების გაზიარების საფუძველზე. ანუ აქ ჩვენ ვხედავთ 80-იანთა პოეზიაში იმ ავტორებს, ამის ტექსტები 38 წლისთვის გამოქვეყნდა და 95 წლამდე, ანუ 70-იანიდან 75-ში, 78-დან 95 წლამდე პერიოდში გამოიცემოდა. ფრანკოს გარდაცვალების შემდეგ ბასკური პოეზია ხუთი ჯგუფს აერთიანებს, რომელიც ერთსა და იმავე პერიოდში სხვადასხვა მიმართულებით არის განვითარებული. თქვა 75-მდე სოციალური პოეზია არესტის ზეგავლენით, შემდგომ უკვე პოეზია, რომელიც ამხილებელი პოეზია, რომელიც ოტეროს ზეგავლენით იწერება და გარკვეულწილად დაშორებულია უკვე არესტის პოეზიას, თქვა 76-78 წლებში გამოცემული კრებულები, კოლდო ისაგირეს ზიგნი დაწყებული ზღვა, 76, როგორც ვახსენეთ, 77 მანუ ერჩილას უკვე საკმაოდ თქვი და 78 საჩეგას ეთიოპია. ამ წიგნებს აქვთ, ამ სამ საკვანძო კრებულს აქვს გარკვეული საერთო მახასიათებლები. პირველი, როგორც აღნიშნეთ, არესტის სოციალური პოეზიისგან დაშორება, მეორე ავარგანდისტთან, კრეაციონისტთან, კოლდო ისაგირეს შემთხვევაში, დადაისტთან, იმპრესიონისტთან და სიურეალისტთან აჩაგას შემთხვევაში მიახლოვება. და მესამე, ბასკეთის ქვეყანაში ეგეთწოდებული სიჩუმის პოეტიკის გაჩენა, რაშიც იგულისხმება ბეკეტის ცნობილი გამოთქმა, რომელიც სავარაუდოდ ბორხესის ზეგავლენი დაიწერა, რომ პოეტურ სიტყვას არ შეუძლია რეალობის გამოხატვა და იმ მდგომარეობაში, როცა ყველაფერი უკვე ნათქვამია, მას სიჩუმის საშინელების გამოხატვა ძალუძს. აი აქ არის კიდევ გარკვეული წინაპირობა გერმენ გრიბეს პოეზიისთვის, როდესაც ვერბალური კოდი ხდება უსაგნო, უფუნქციო, გამოუსადეგარი და მას ანაცვლებს კორპორალური, ანუ სხეულის კოდი, ანუ სხეულის ენა. საინტერესოა, ჟურნალები, რომლებშიც გამოიცემოდა ეს კრებულები, ეს გახლავთ ძალიან ცნობილი ჟურნალი უსტელა, ვთქვათ, აჩაგა, ისაგირე და მანუ ერჩილა სამივენი უსტელაში თანამშრომლობდნენ. შემდგომ მოგვიანებით, როცა აჩაგა ბილბაოში გადავიდა, დაარსა ჟურნალი პოტ, რომელიც მსგავსი სახელის მქონე სალიტერატურო გაერთიანების იყო და მასში სხვა შორის ერჩილას ტექსტები კონდებულად იბეჭდებოდა. მომავალში ისაგირე ცოტა სხვანაირი პოეტური, განსხვავებული პოეტური გზა აერჩია, ხოლო აჩაგამ კი აღებული გზები განაგრძო და როდესაც ჯგუფი პოტ დაიშალა, თითოეული მწერალი უკვე დამოუკიდებელ სამწერლო ევოლუციას გაივლის.
ციცაოზე ჯგუფი პო ძალიან საინტერესო იგი 77 წელს ჩამოყალიბდა ქალაქ ბილბაოში და ბასკური პოეზიის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი და დინამიკური ჯგუფი გახდა. წევრებს შორის აჩაგა, სარიონანდია, ერჩილა, ხოსე მარი იტურალდე, რუპერ ორდოკია, მიეცით პრადა ორდოკია მუსიკოსი იყო. და იონ ხუარისტი, ეს მწერალი იყო, მაგრამ ესპანურენოვანი. უკვე საკმაოდ თქვი, ეს მანუ ერჩილა, ძალიან მნიშვნელოვანი ტექსტი, ეთიოპია აჩაგასი და სარიონანდია შიშის კუთხეებს, მე 1981 წელს გამოქვეყნდა. აი ეს არის ის ძირითადი მონახაზი, რომელიც წინ უძღვის 80-იანთა წლების პოეზიის განვითარებას. შემდგომში უკვე მათ დასაბამი მისცეს მიმდევრების ძალიან დიდ ჯგუფს, რომლებიც დაიყვნენ, როგორც გითხარით, იყო ხუთ ჯგუფად, მეორე, მესამე, მეოთხე ჯგუფის პოეტები და იყო კიდევ ერთი სხვა ჯგუფი, რომელიც არ ერთიანდებოდა არც ჯგუფში და ჩვენ საერთოდ განვიხილავთ მოდერნულ ლექციებში ამ ლექციების განმავლობაში ამ ჯგუფებს. ერთადერთი რაც მინდა ვთქვა არის ის, რომ გავამახვილოთ თქვენი ყურადღება იმაზე, რომ ავანგარდული მიმართულებების კულტივირება ხელახლა იწყება ბასკურ პოეზიაში. და გთხოვთ მიაქციოთ ყურადღება. არ ვითარდება პარალელურად ბასკური ლიტერატურა ესპანურის და ფრანგულის, იმიტომ რომ გვიან შეიქმნა წერილობითი ტექსტები ბასკურ ენაზე. ამას მეც ყურადღება, ეს კიდევ რატომ არის მნიშვნელოვანი? გარკვეული ესთეტიკური მახასიათებლები გვიან ვითარდება ბასკურ ლიტერატურაში, თქვათ ავანგარდული, თქვათ იზმები. ეს ერთი და მეორე, ეს მახასიათებლები გარდამცველ გვიან ვითარდება, მეორდება გარკვეულ სხვადასხვა თაობის ავტორებში. თქვათ ავანგარდიზმი თუ დაიწყო აჩაგასთან ბასკურ პოეზიაში, აჩაგასთან არ თავდება და ურიბეც კი იყენებს 21 საუკუნეში გარკვეულ ავანგარდულ ტექნიკებს ტექსტის აგების დროს. ასე რომ ამ გარემოებასაც ძალიან გთხოვთ მიაქციოთ ყურადღება. არ ვითარდება ფრანგულის და ესპანურის პარალელურად ძირითადი ლიტერატურული მიმდინარეობები, ეს ერთი. და მეორე, როდესაც ვითარდება არაერთხელ, არამედ ხდება მათი განმეორებითი განვითარება. და ეს განმეორებითი განვითარება ხდება სრულიად განსხვავებული თაობის წევრებში. რატო აქცევთ კიდევ ამას გარკვეულ ყურადღებას, განსაკუთრებულ ყურადღებას, რომ ახალი თაობის მწერლები უკვე სკოლაში და უმაღლესში და კოლეჯებში სწავლობენ ბასკურ ენაზე, ანუ მათ ის ტრავმა, რაც იყო ბასკურ ენის აგზავნა, არ გადაუტანიათ და ენასთან შეხება ჰქონდათ ადრე და განსხვავებული, ვიდრე თქვა ბერნარდო აჩაგას თაობას, ვიდრე საისან ვიტორიას, ვიდრე სარიონანდიას, ვიდრე ერჩივას და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე ჩვენ სემინარზე უფრო დაწვრილებით ვისაუბრებთ. გთხოვთ კიდევ ერთხელ მოусმინოთ ამ ჩანაწერს და ის ძირითადი ეტაპები, რაზეც ვისაუბრეთ, ჩაინიშნოთ, რადგანაც სემინარზე ეს დისკუსიის დროს ძალიან გამოგვიყვება.